ვაში ჯერ რა მითხარით იცით ქვედა ყბაზე საერთოდ ფესვების მოსარყევად რა ინსტრუმენტია ელევატორი რამდენი ელევატორია რამდენაირია პირდაპირი კუთხის ქვეშა ანუ გვერდითი და ლეკლუზი ანუ რა ქვია ხიშტისებური ქვედა ყბაზე ფესვების მოსარყევად რომელი ელევატორი გამოვიყენო რომელი კუთხის ქვეშა მოდი აიღე ანუ გვერდით, კუთხის ქვეშა, ანუ გვერდით. ეს რა გახანა? აგერდებს, აჰა. აკრაფებს. დადე? ეს რომელია აიღე? ეს პირდაპირ. სწორი არა, პირდაპირ, სწორს ნუ მეუბნებით ხოლმე. დადე. ესეც პირდაპირია. კი ბატონო, დადე ეს რა? ლეკლუზე დაიჭირე ერთს მაინტერესებს სწორად, არ გიჭირავს სწორად? არაც ახლა. მე როგორ გაჩვენეთ, როგორ იჭერთ ლეკლუზეს ელევატორს? ანუ ხიშტი, ხო? არა. შუაში. მე ესე უნდა გიჭიროს? მაგას ვერაფერ ძალას ვერ დაატან. შეწიე? აი ესე უნდა გიჭიროს. წინ კი არა. ეხლა ეს ცალკე ამაზე გკითხავთ, მაგრამ სხვა რა მაინტერესებს. ესე იგი, ქვედა ყბაზე ვიყენებ გვერდი, ფესვებისთვის გვერდითი? ანუ კუთხის ქვეშა. ხარეობა აქვს მაგას? ხო, ხარი საით უნდა იყოს ყოველთვის. ანუ ამ შემთხვევაში რას ვიღებ? ფესვისკენ. ეს მიწის ფესვისა. ეხლა ბავშვებო, ნახე, კბილისა ფესვი სად არის? კბილ? ანუ ძვალშია. როგორც კბილი იყო, როგორც აჰა, კბილი ხო იყო და პირველი ეტაპი რა იყო? კბილი ექსტრაქციის პირველი ეტაპი რა იყო? ამოიღე გივიკო ხმა. ხმა მაღლა. გაჩერდით. ხმა ამოიღე. უნდა გავათავისუფლოთ კბილი. კბილუდისგან ვერ განთავისუფლებ. რა ქვია, აქ რისგან ვანთავისუფლებ? რაც ამაგრებს რა არის? აფიქსირებს. ივიკო, ჩარჩენა გინდა ამ ზემეთში. ამ ჯგუფთან ვეღარ გააგრძელებ. არ გექნება ამ საგანში კრედიტი. მოდი ახლა ახლოს. მოდი ახლოს. დასვი მანდ რაღაცა უკენი. მოდი აქ. ჩემი წერა უნდა გამოხვიდე? მანდა მაინც. ესე იგი რისგან თიშონ კბილს? ყალთა? მობილისტი. სხვა რამეზე ნუფიქრო. ყალთა ი? იოგი. ანუ ირგვლივი? ი? ბიჭო, აი ნუ. ყალთა იოგი, ან ირგვლივი იოგი, რომელიც ამ კბილს აფიქსირებს, თორემ მასე თქვენი კბილები აქეთ-იქით იკანავებდა. ანუ კბილის ექსტრაქცია სხვა ამითი ვიწყებთ. ეხლა ფესვიც აქ ხო უძრავად არის ძვალში. ამიტომ რამე ინსტრუმენტი აქვს მოთავსდება? ძვალსა და ფესს შორის რამე სივრცე კი არა გაქვს. ნახეთ ბავშვებო, რომელი იყო, აი ეს იყო. აი ნახე, ესე უძრავად არის ძვალში. აქ არ გაქვს სივრცე. თომა რამე ინსტრუმენტს მოათავსებ, ძვალი რბილია და გაწევ თუ რას იცავ, ანუ აქაც გჭირდება რომ ეს რაქნა ფესვი გათიშო. მიხვდით? ეხლა როგორ უნდა გავთიშო? ეს შემიძლია გავთიშო ან რასპატორით, ან უფრო მეტ შემთხვევაში რასპატორით ვერა. ელევატორი არ არის გასათიში. ბორმანქანით. მრგვალთავიანი ბორით. რას ვიდა ვიცი? ანუ ძვლის ერთი ვესტიბულურ მხარეზე მრგვალთავიანი ბორით, ან ასევე ორალურ მხარეზე, რომ 1 სანტიმეტრზე მაინც იყოს გათიშული. შემდეგ მოვათავსებ კუთხის ქვეშა, ანუ გვერდითი ელევატორი, ოღონდ რა დაიმახსოვრეთ. ეხლა როცა ქვედა ყბაზე კბილს იღებთ თითებით, რაშვებით, მარცხენა ხელით. რაშვებით. რა გადავწიე? ან ტუჩი, ან გააჩნია რომელ კბილს ვიღებ, ან ლოყა, ხო? დანარჩენი თითები სად მაგ? რას თუ ამოიღე ხმა? ქვედა ყბას ვიჭერ. აჰა. ქვედა ყბას ვიჭერ. ტუჩი. ან მოლარი, პრემოლარი, ლოყა გადავწიე, ვიჭერ ქვედა ყბას, რადგან მოძრავია. ეს თუ კბილს ვიღებ, მაგრამ თუ ფესს ამოღება მინდა, ქვედა ყბას შეეშვით. არაფერს არ მოგცემს ისეთ პირიქით და ნახე რას ვაკეთებ. შემაქვს, ნახე, წერა თითით, ლოყის მხარეს, საჩვენებელი თითი ენის მხარეს. ნახე, თვითონ ის ფესვი მაქვს დაფიქსირებული ბავშვებო. და ამის შემდეგ ვიწყებ მორყევას. ვიწყებ მორყევას. ხარი უნდა იყოს ფესვისკენ. აი ეს ხარი.
ესე იგი, ის ხო გავთიშე უკვე კბილ ფესვი. გათიშვა ნიშნავს, რომ ის ფიქსირებული რო იყო. ანუ ძვლისგან. შევიტანებ, თქვათ, ვესტიბულურ მხარეს. როგორი მოძრაობით ვარყევ? საერთოდ ელევატორს როგორი მოძრაობით ვიყენებ? ბელკეტისებური, ანუ ლუქსაცია რას ნიშნავს? შიგნით გარეთ. ნახე, აი ესეთი მოძრაობით ვიწყებ მორყევას. ფრთხილად ძალიან. ამთიც არ უნდა ყურადღება გადაიტანო. იმიტომ რომ ეს იწყებს მორყევას. რო დავაკვირდი, რომ თქვათ შეიძლება ერთი მხარეს დავიწყე და უკვე მოირყა. ან დამჭირდა და აქედანაც ორივე მხარეს არის ზოგი რომ ჰიპერცემენტოზივითა და არ ირყევა. ანუ თუ ორივე მჭირდება, ორივე მხრიდან მოვარყევ. და რო ნახე რომ უკვე ეს რა ქვია, ფესვი მოირყა, დავდებ რა ვიღო? რომელი მაშა ვიღო? მომაწოდე. ქვედა ფესვი ვიღებ. ქვედა ფესვი უნდა ამოვიღო. აი ესე როგორ უნდა არჩიო მაშა? ესე. ქვედა ყბაზე ფესვი უნდა ამოვიღო. მაშა მომაწოდე. დაჯიქი არიცი. დაჯექი. შემდეგი. გივი კომოდი მომაწოდე ქვედა ყბაზე ფესვის ამოვიღე მაშა. ნუ უყურებ იმას. რა ქვია მაგას? ნიშკარტისებური ახეთ ეს რომ მოვარყიე, პრაქტიკულ რაღაცას გასწავლით. ეს რომ უკვე შევხედე რომ მოირყა, ეს თითები აქ გქონდეთ. რატო იცი? ეს უკვე მორყეული ფესვია. ადამიანმა სამშენაკეთ მაშას ეძებ იქვე. იცი რა ქნა შეიძლება? ამოვარდეს ნერწყვია იქ სისხლია, ენა გააქნიოს აქეთ-იქეთ და ამოვარდეს ეს მორყეული ფესვი და მოიხსჯობა თუ წავიდა სასუნთ გზებში. მიხვდით? მოკვდება იქვე ადამიანი წუთებში. ასფიქსიით, ანუ მოიხსჯობა. თომა ისმენ? ამიტომ ეს კონდეთ დაფიქსირებული რომ არ ამოვარდეს, ამიღე ახლა მაშა, დავადე ფეს და ეს უფრო უსაფრთხოა, ნახე, ჩაკეტილი მაშა იკეტება. ანუ ეს ფესვი დაჭერილი მაქვს, არ გავაღე, ხო გასწავლეთ, გამოვიტანე. გასაგებია? ძალიან ფრთხილად უნდა იყოს, ზოგჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ მოვარყევ ელევატორით, ისე მაგ კარგად მოირყა, რომ ნახე ფაქტიურად ამოვიდა და ვეღარც ვასწრებ მაშა ავიღო და აი ნახე თითებით უნდა ეცადო შენ ხო სისხლი გაქვს ნერწყვი, რომ ეს როგორმე სწრაფად დაჭერილი კონდეს. რომ აქ საფრთხეა, რომელი ფესვიც არ უნდა იყოს, რომ მოახსჯო ადამიანი ასფიქსიით. ისე რო იცოდეთ პრაქტიკულად რა გააკეთეთ, თქვათ ფესვის მორყევას თუ ვიწყებ, ნახე მირჩევნია მორყევა რომელი მხრიდან დავიწყო. ნახე საიდან დავიწყე? საიდან? ეს ქვედა მხარე რა არის აქ, ხო, ორალური. რატო იცი, ნახე უცებ ფესვი თუ ამოვარდა, ჯერ ერთი მაგრამ მეტი შანსი გაქვს, რომ აქეთ გადმოვარდეს. ანუ გარეთ. მიხვდი და ნახე აქედან რო ვარყევ, მეტი შანსი გაქვს, უცებ იქეთ. ამასაც მნიშვნელობა აქვს. ჯვარი წერია, თორე ასფიქსია კლავს ადამიანს წუთებში. გინდა ნამცეცი გადაგცეს ყურძნის. გინდა ფესვი გადაგცეს სასუნთქოში და გინდა ნაღებინები მასა. ყველა მოგვიდავს ადამიანს წუთებში. ვერაფერს ვერ მოასწრებ, ბავშვებო, ვერაფერს. გასაგებია? ამიტომ ფესვების ამოღების დროს ყოფილა საჭირო რა აი ეს ამ პირობების, ამ წესების გათვალისწინება. ამიტომ ქვედაყვასკენ უნდა იჭერ ქვედაყვაზე. აი ეს მოსარყევი ფესვი. უმჯობესია ორალურიდან მოარყიო, ან არა აქვს მნიშვნელობა ვესტიბული, ოღონდ რომ მოირყევა, უნდა ეცადო, რომ მისი მასშით აიღო თუ არა და თითით ყარად ფიქსირებული. არა აქვს მნიშვნელობა, თქვა ზედაზე ვაკეთებ. ზედაზე საჯანდაბაში. აჰა. ნახე, ზედაზე ხო მარტო ტუჩი გადავწიე საჩვენებელი. აქ წერათ იმწევ. აქ გადავწიე საჩვენებელი, ტუჩი ან ლოყა, ხო, მაგრამ აქაც შემაქვს უკვე ის. კბილს რო ვიღებდი, არ მჭირდება წერა თითით შეტანა, მარტო ლოყა ან ტუჩი მაქვს, მაგრამ ფესს რო ვიღებ, ორივე მხარეს ესე ვაფიქსირებ, აჰა. ორივეს. აქაც იგივეს გირჩევდით. ჯერ მორყევა გირჩევნია დაიწყოთ სასის მხრიდან, რო ვინიცობა ამოგისხლტეს ფესვი და ვერ მოასწრო მაშ ისაღება. მეტი შანსი გაქვს, რომ ეს გარე, მაგრამ ძალიან უკანა კბილები მით უმეტეს. ნახე რა ახლოსა ენის ძირთან
ზედასასუნთქებთან, ამიტომ ძალიან ფრთხილად. შეიძლება აქედან გადავარდეს კაცო ის ცენტრალურ სიღრმეში. ამიტომ ეს ყოველთვის ჯობია რომ მე მაშინ რომ